თითქმის ორწლიანი დეპრესიული პერიოდის შემდეგ მიმდინარე კვირას უოლ-სტრიტზე ზარები ხმაურიანად დაირეკა. ნასდაქის საფონდო ბირჟაზე ტექნოლოგიური კომპანიის არმის დებიუტი შედგა, რომელმაც პირველი სავაჭრო სესია $65 მილიარდიანი შეფასებით დაასრულა. ეს პირველადი საჯარო შეთავაზების ფასთან შედარებით 25%-ით მაღალი მაჩვენებელია და უოლ-სტრიტზე დაფიქსირებულ ორწლიან მაქსიმუმს წარმოადგენს. ამ ბრიტანული კომპანიის მიღმა უმსხვილესი იაპონური საინვესტიციო ორგანიზაცია SoftBank-ი დგას, რომელიც კომპანიის 90%-იან წილს აკონტროლებს. დარჩენილი 10% კი ხუთშაბათიდან მოყოლებული საფონდო ბირჟაზე ივაჭრება. კომპანია არმი ინგლისში 1990 წელს დაფუძნდა და მისი სათავო ოფისი კემბრიჯშია განთავსებული. ამ კომპანიის შესახებ საზოგადოება ცოტა რამ თუ სმენია, თუმცა ის პლანეტის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპანიაა, რომელიც კომპიუტერული პროცესორების, ვიდეო ბარათების, გამომთვლელი მანქანებისა და მობილურების ჩიპებს ის დიზაინს ქმნის. ბოლო 20 წლის განმავლობაში წარმოებული ჩიპების 98%-ში სწორედ არმის მიერ შექმნილი დიზაინი და არქიტექტურა გამოიყენება. შეიძლება ითქვას, რომ ამ კუთხით კომპანიას გლობალურ ბაზარზე აბსოლუტური მონოპოლია აქვს. არმის დიზაინს იყენებენ როგორც iPhone-ებში, ასევე Android smartphone-ებსა და კომპიუტერებში. ინდუსტრიაზე ასეთ კოლოსალურ გავლენას კი ბუნებრივია ინვესტორები დიდად აფასებენ, რაც არმის ამჟამინდელ კაპიტალიზაციაზეც კაფიო დაისახება. საინტერესოა, რომ კომპანია შემოსავლების თითქმის ნახევარს 1990-დან 2012 წლამდე პერიოდში წარმოებული ჩიპების სალიცენზიო შეთანხმებებით იღებს. ეს კი არმის ბიზნეს მოდელის სპეციფიკითაა განპირობებული. კომპანია შემოსავლებს როიალტის დახმარებით იღებს, რადგან მისი დიზაინი და არქიტექტურა დაპატენტებულია და ის კომპანია, რომელიც ამ გამოგონებით ისარგებლებს, არმს ფულს უხდის. ინვესტორების შეფასებით ეს ბიზნეს მოდელი განსაკუთრებით ხელსაყრელია ტექნოლოგიური კომპანიისთვის, რომელიც ისეთი პროდუქციის წარმოებაშია ჩართული, რომელზეც მოთხოვნა დროსთან ერთად მუდმივად იზრდება. სწორედ მოთხოვნა იყო ის მთავარი ფაქტორი, რომელზეც IPO-ს პერიოდში ყველაზე დიდი აქცენტი გაკეთდა. ექსპერტების შეფასებით, სოფლიოს მასშტაბით ელექტრომობილების რაოდენობის ზრდა უაღრესად პოზიტიურად აისახება არმის შემოსავლებზე, რადგან ამ ტიპის ავტომობილებში 200-მდე განსხვავებული ჩიპი და ნახევარგამტარი გამოიყენება. გარდა ამისა, გასათვალისწინებელია ისიც, რომ წელს სოფლიოს მასშტაბით ხელოვნური ინტელექტის ბუმი დაიწყო. ამ ტექნოლოგიის განვითარებისთვის კი კრიტიკულად მნიშვნელოვანია მძლავრი პროცესორების და ჩიპების წარმოება. ამ პროცესში კი, რა თქმა უნდა, არმი აქტიურადაა ჩართული. საინტერესოა, რომ არმი საფონდო ბირჟაზე პირველად მიმდინარე კვირას არ გამოჩენილა. მისი რეალური პირველი დებიუტი ლონდონის და ნასდაქის საფონდო ბირჟებზე 1998 წელს შედგა და 2016 წლამდე ის საჯარო კომპანია იყო. თუმცა 2016-ში არმის აქციები იაპონურმა SoftBank-მა სრულად შეისყიდა და ამ ტრანზაქციაში $32 მილიარდი გადაიხადა. 2016 წელს SoftBank-ის ხელმძღვანელობა აცხადებდა, რომ არმის შეძენით იაპონურ ჰოლდინგს თავისი ტექნოლოგიური პორტფელის გაფართოება და ინოვაციურ პროდუქტებზე მუშაობა სურდა. ამჯერად SoftBank-მა არმის ხელახლა დალისტვის გადაწყვეტილება მიიღო, რისი მიზანიც დამატებითი კაპიტალის მოზიდვაა. კომპანიის 10%-იანი წილის გაყიდვით SoftBank-მა დაახლოებით $5 მილიარდი მიიღო. ამ თანხას კი ის საკუთარი ბიზნესის გასაუმჯობესებლად და არმის განვითარებაზე დახარჯავს. დროთა განმავლობაში მოსალოდნელია, რომ SoftBank-ი არმში ინვესტიციას შეამცირებს და ბირჟაზე უფრო მეტ აქციას გამოიტანს გასაყიდად, რადგან იაპონურ ჰოლდინგს ტექნოლოგიურ კომპანიებზე დამოკიდებულების შემცირება და საბანკო ბიზნესის გაძლიერება სურს. აღსანიშნავია, რომ საფონდო ბირჟის შერჩევის პროცესში გაერთიანებული სამეფოს მთავრობა აქტიურად მოითხოვდა, რომ ბრიტანული კომპანია პირველ რიგში ისევ ლონდონის საფონდო ბირჟაზე დალისტულიყო. თუმცა SoftBank-ის ხელმძღვანელობამ არჩევანი ამერიკაზე და ნასდაქის საფონდო ბირჟაზე შეარჩია, რომელიც მსოფლიოს უმსხვილეს ტექნოლოგიურ კომპანიებს აერთიანებს. არმის წარმატებულ IPO-ს დიდი მნიშვნელობა აქვს საფონდო ბირჟისთვის, რადგან ის იმის მაუწყებელია, რომ რეცესიული რისკების და განკაცრებული მონეტარული პოლიტიკის მიუხედავად, ინვესტორები მზად არიან პერსპექტიული კომპანიების აქციებში საკმაოდ დიდი თანხა გადაიხადონ. ექსპერტთა ნაწილი კი მიიჩნევს, რომ არმის დებიუტი შესაძლოა ახალი bull run-ის დასაწყისი იყოს.